იცით რაზე მეშლება ნერვები? კარუზო წოუღია წყალს. პროსტა ის არის გულსატკენი, რომ ქართველი კაცები არიან არაკაცები. უმრავლესობა არიან არაკაცები. ყველა ის კაცი ამოწყდა, ვინც თავის 30 წლის ქალს აქ გამოუშობს. 30 წელს ქალი რო გადაშალება, იქ სადმე უნდა გამოუშვა? აბიდე მის გვერდით უნდა იყო. ამდენი ათქვირებული ქალები და ესე ამ იტალიას. ხო და ცოდვები არ არიან ისენიც? ეს ბუნებრივი მოთხოვნილება, არ დამიწყოთ ახლა, ო მე რატო არ მინდა, ყველას გინდათ. ყველას გინდათ, მაგრამ ნაბოზვრები ხართ და სხვისი გლანძღვა გსიამოვნებთ. დადექით ბიდია და მიხედეთ თქვენ ცოლებს თუ არ მოგწონთ და მიხედეთ თქვენ რძლებს მიხედეთ, თქვენ ნაბოზვრებო და თქვენ შვილებს მიხედეთ ნაბოზვრებო, რო უშვობთ აქანა. და მერე აბა კაცი არ მოუნდება? კაცებს არ უნდათ ქალები იქ საქართველოში არ დადიან, ხო? ისე იარეთ თქვენ უკუღმა რა ვარც დადიან. პროსტა კარუზო არ ამოწყდეს, გო ვინ ჩემი ფეხებია ხალხო ის ვაფშე. 100 წელი არ ვიკატრებ, 10 წელი აქანა ვარ და იტალიელი კაცისკენ არასოდეს არ გამიხედია, მაგის კაცად ვერც აღვიქმავ. მაგრამ უბრალოდ ქალური სოლიდარობა მაქვს სულში დაბადებიდან, რომ ყველა ქალი მეცოდება. მეტირება უბრალოდ ახლა აქ 47 წლის ქალი გახდა ცუდად, დაუვარდა გემოგლობინი, წავიყვანეთ ექიმთან, ხო და ექიმმა კითხა ბოლოს როდის ქონდა სექსიო და ქალიშვილი აღმოჩნდა, ხალხო იცით თქვენ? ქალიშვილი იყო 47, ის სირცხვილი არ არის, ვლანძღე სულ. ხო და მთელი ექიმები მოდიოდნენ სანახავად, რომ ენახათ როგორ თქვენ ნორმალურები ხართო? გიჟად მონადლე, სამსახურში უკან არ უნდოდათ მიეღოთ. აი ეს რო ფსიქოლოგიურად არ იქნება ნორმალურიო. თქვენ ნაგვებო აქან რო თამაშობთ პატიოსანი ქალების როლებს, თქვენ ნაგვებო ცხრა-ცხრა კაცი გეყოლებათ გამოცვლილი. თქვენ არა ქალებო და იმას წყევლით აქანა და ლანძღავთ ქალები ტრაკებს აქნევენო, ტრაკები თავზე უნდა დაგადოთ ყველა ქალმა თქვენ იმ კაცებს, ვისაც ცოლებს ვერ უვლით. და რამდენი ცოლის გაგზავნილი ფული სხვა ქალებში დაძუნძულობს მაქანა. აი მაქიდან ვინც ტიტყინობს კიდე ბარეურთან იმასთან. უსინდისოებო. ნაგვები ხართ ყველა, ვინც ქართველ ქალს გალანძღავს. ნაგვები ხართ ყველა, ვინც ქართველ კაცს გალანძღავს. ქართველ ქალს და კაცები სალანძღავები არიან. ყველა კაცი სალანძღავია. ჩემი შვილი 20 წლის იყო, რო წევიდა სამუშაოდ, რო ცოლი კი არ გაუგდია. თქვენ ნაბოზვრებო, აქანა 25 წლის ქალებს რო უშვებთ, მიტოვებულ ქალებს რო უშვებთ. ნაგვებო, სანამ არ ადგებით ყველა ფეხზე. ხო, მანამდე არ იშვილება საქართველოს და სანამ კაცი კაცის ადგილს არ გეიგებს და ქალს ქალის ადგილს არ მიუჩენს. და ქალს ქალის ადგილს რაფერ მიუჩენ. საზღვარგარეთ რო გაუშვებ და ფულებს მოთხოვ იქიდან. ნაგვებო.